თბილისში წლიდან წლამდე სულ უფრო მეტი ადამიანი ამბობს უარ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და მანქანით მგზავრობას ირჩევს. ხუთ წელიწადში ასე მგზავრების 12% მოიქცა. საქართველოში მანქანების რაოდენობა ყოველ წელს 10%-ით იზრდება. ავტომობილების 36%-ზე თბილისშია რეგისტრირებული. მეტ მანქანას კიდევ უფრო ფართო გზები და მეტი სადგომი სივრცე სჭირდება. ამიტომ ხრება ის, რაც მანამდე ყველასი იყო. გზების მშენებლობებს ტროტუარები და სხვა საჯარო სივრცეები ეწირება. ასე გაქრა თავისუფალი სივრცე მზიურის პარკში, იპოდრომზე, იუსტიციის სახლთან და სხვა ტერიტორიებიდან. იქ ახლა გზებია და პარკინგი,